მე ვარ ეზო მაშუკელი და აი ეს არის ჩემი პრეზენტაცია. ვერაფერს ვერ ხვდებით მე. ეხლა ვაცხადებ პირდაპირ. თქვენი საქმე დამთავრებულია. დამთავრებულია. რამდენჯერ უნდა გითხრათ დამთავრებულია. ვისაც როგორ უნდა ისე გაიგოს. გაიგოს. გაი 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 აქედან იწყება ყველაფერი. ვინ ჭამს ამას ბიძია? ბიძია. ვინ ჭამს ამას ბიძია? ეგეც აღარ იციან. ვინ ჭამს ამას ბიძია? ბიძია. ვინ ჭამს ამას ბიძია? ეგეც აღარ იციან. არ ვილაპარაკებ დღეს ძალიან ბევრს მინდა ეგ რამოდენიმე ფრაზა კიდევ. ვიღაც ეხლა კლიკინებენ. გადმოყრით ამ ძუძუმ მკერდს და კარცალე თქვა დღეს. ერთი საქმე მაქვს საზოგადოებასთან. ერთი შეკითხვა მაქვს და მინდა ვკითხო ყველას. ზოგიერთი ხმაწვილი ბუქარევს რომ ბედავს. ვინ ჭამს ამას ბიძია? ბიძია, ბიძია. ვინ ჭამს ამას ბიძია? ეგეც აღარ იციან. ვინ ჭამს ამას ბიძია? ბიძია. ვინ ჭამს ამას ბიძია? ეგეც აღარ იციან. თუ ვინმეს აინტერესებს ჩემი პიროვნება, აქედან ვეუბნები. მღლელი, სისხლი და და აზრზე კიდევ მღლელი, სისხლი და სისხლი გათლეშილი და გარქმნილ ამაზრზენი პედოფილი ქართველების მოზიზღარი, იდიოტი, გარეწარი, მღლელი, ქურდი მამაძაღლი, პედერასტების გენერალი. თქვენ მიწიდან ამოგიყვანთ. არაფერს არ გაბატიებთ. სანამ პირში სული მიდგას თქვენ დედებსაც ალაგებთ. ეს საქმე. ისეთ რამეს ვამბობ რა, რაც გასაგები არ არის თუ ვინ ჭამს ამას ბიძია? ბიძია. ვინ ჭამს ამას ბიძია? ეგეც აღარ იციან. ვინ ჭამს ამას ბიძია? ბიძია. ვინ ჭამს ამას ბიძია? ეგეც აღარ იციან. აი ეს მინდოდა მეთქვა. დებილო შენ.